აკლია გორს ამ კითხვით ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა მოქალაქეებს მიმართა. გამოკითხული რესპონდენტების პასუხებს კი ერთად მოვისმენთ. მრეწველობა აღარა გვაქვს გორს. ფაბრიკა ქარხნები. სხვა რა გინდათ კითხარ, ძალიან მიყვარს. სრულყოფილია ჩემთვის, მარტო მრეწველობა და წელში გაიმართა. ვისურვებდი წესიერ ბიბლიოთეკა, რო შეგვეძლოს თავისუფალ დროს მივიდეთ და ვიკითხოთ, ანუ თავისუფალ ბიბლიოთეკა და უფრო ახალგაზრდებისთვის გასართობი ადგილები. რას მისცემს ეს ყველაფერი ახალგაზრდებს, რატო არ მნიშვნელოვანი შენი აზრით? ბიბლიოთეკა რა თქმა უნდა ცოდნას მისცემს და მეტად განვითარდებიან ახალგაზრდები და გასართობი ადგილები, ნუ ახალგაზრდები ვართ და გვინდა ასე თუ ისე ქონდათ ნორმალური სკვერები, პარკები, რომ გახვიდეთ და დაისვენოთ თავისუფალ დროს, რა თქმა უნდა. დავიბადე დავბერდი და კმაყოფილო გორის ჩემი საყვარელი ქალაქია. დასისურვებით რომ იყოს ქალაქში. ისეთი რაც არ გავთ. აბრავს ყველაფერს კმაყოფილო. მინდა იყოს თეატრი ძალიან მაღალ დონეზე წამოწეული. კინოსაც მოვისურვებდი. რადგან ეს ცოტა სოფხედელობრივი შეხედულებები ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი იქნებოდა. თითოეული ახალგაზრდისთვის უფრო მეტი შემეცნება იქნებოდა. უფრო მეტი თვალსაჩინო გაფართოება იქნებოდა ახალგაზრდებში და უფრო საინტერესოც იქნებოდა ყოველივე მე ამის მე. პიონერებს გვჭირდება ტრანსპორტში უფასოდ მგზავრობა. ყველა ცივილიზებულ ქვეყანაში ეს ხდება და გორში და საქართველოში, თბილისში არის მგონი. რამდენადაც საცხადებენ და გორში რატომ არ არის ძალიან მაინტერესებს და ძალიან გვჭირდება. ნეიჯერების ასაკშია ჩემი შვილი და ვიტყვი რომ გასართობის სივრცეები აკლია ჩვენ ქალაქს. იმიტომ რომ ყოველთვის უჭირთ ბავშვებს და სურვილი აქვთ რომ თბილისისკენ გაიქცნენ. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ახალგაზრდებისთვის. ეს ერთი და საგანმანათლებლო კუთხითაც ძალიან ბევრი რამე აკლია მე მგონი. ცოტა არა, ანუ ჩვენ ქალაქს ძალიან ბევრი რამე აკლია. თუნდაც გარემო კარგი იქნება თუ მოეცემათ უფრო მეტი გართობის შესაძლებლობა გორში და უფრო მეტი განათლების მიღების შესაძლებლობა ამ შემთხვევაში უფრო გულისხმობ არაფორმალურ განათლების მიღებას. რამდენიმე ვართ რაც ვიცით რომ რაღაცები ხდება, მაგრამ ძალიან ბევრი ახალგაზრდა ისეთი რომელსაც აიციან რაღაც აქტიობა ჩარდება თუ არა. და ეს ნობიერება ძირითადი პრობლემა რაც ახალგაზრდებს გვაკლია. ასე ზოგ შემთხვევაში ხარდაჭერის პრობლემაც არის ხო. მაგრამ ისე რომ აი რაღაც 10 წლის წინ რო გადავიხედავ და ეხლა ეს წისვლა არის და ეგ მიხარია. უბრალოდ უნივერსიტეტების განვითარება პირველ რიგში და შემდეგ რა გასართობი ცენტრები. იყოს ბევრი სივრცეები უფრო. სადაც შეიძლება ახალგაზრდები გართობას გასვენებას უფრო ამხანაგებს და საუბარს რაღაც და ასე შემდეგ. იკვლევები გვინდა, ატრაქციონები გვინდა. ბევრი ატრაქციონი საშიშოთ. თავისუფალი ბარი, სადაც ნებისმიერი ასაკის ადამიანი შევა, მაგალითად თინეიჯერები. და გავერთავდით, აი სიტუაცია ექნებოდა რა. რას მოუწევთ? ფიქრობ, რომ მეტი გასართობი ადგილის კვერები, ან რამე მსგავს?